საერთაშორისო განათლების აკადემია ბიდისის გორის ფილიალი 7 წლისაა. საიუბილეო თარიღთან დაკავშირებით აკადემიის გორის ოფისში დამფუძნებლები მედიისა და პარტნიორი ორგანიზაციის წარმომადგენლები შეიკრიბნენ. ნათია შათირიშვილმა მოწვეულ სტუმრებს ბიდისი აკადემიის მიღწევებსა და სამომავლო გეგმებზე ესაუბრა. თანამშრომლობისთვის მადლობა გადაუხადა და შესაბამისი სიგელები და სამახსოვრო საჩუქრები გადასცა. ბიდისი აკადემია დღეს დაარსებიდან 7 წლის იუბილეს აღნიშნავს. ფიქრობ, რომ გორის ფილიალის ბიდისი აკადემია საკმაოდ ბევრი მნიშვნელოვანი და წარმატებული მიღწევები აქვს. ყავს ძალიან ბევრი წარმატებული კურს დამთავრებული, სტაჟირებაზე გაგზავნილი, დასაქმებული და ფიქრობ, რომ გორის ფილიალი წარმატებით ფუნქციონირებს უკვე წლების მანძილზე. გვაქვს საკმაოდ დიდი და მრავლისმომთხველი მიზნები, ამოცანები, რასაც აუცილებლად დასახულ მიზნებს მივაღწევთ და შევასრულებთ. ბიდისი აკადემია 17 წელია რაც არსებობს და ყველაზე მნიშვნელოვანი რაც ნათიამ როგორც ბიდისი აკადემიის რექტორმა გააკეთეს არის რომ არ კონცენტრირდა მხოლოდ ქალაქზე და გავიდა რეგიონებში და ის რომ დღეს ნებისმიერ ადამიანს ეს იქნება ქართლი, კახეთი, იმერეთი თუ აჭარა შეუძლია რომ იყოს პროფესიული განათლება, მიიღოს ძალიან მნიშვნელოვან საგნებში განათლება, ისეთ უკვე ვფიქრობ, რომ ძალიან მაღალი ხარისხის მქონე და რეპუტაციის მქონე აკადემიაში, როგორც ბიდისი აკადემია. ბიდისი აკადემია 17 წელია ქართულ საგანმანათლებლო სივრცეში ოპერირებს. აკადემია მსურველებს 35-მდე სასწავლო პროგრამას სთავაზობს. მათ შორის ფარმაცია, საექთნო საქმე, კონდიტერია, ბუღალტერია, მენეჯმენტი, კომპიუტერული პროგრამები და სხვა. აკადემიის კურსდამთავრებულები სხვადასხვა პოზიციებზე საკმაოდ წარმატებულად საქმდებიან. დღეს ჩვენ ვიმყოფებით ბიდისი აკადემიის 7 წლის იუბილეზე. აკადემია 7 წელია, როგორც მოგახსენებთ, არსებობს, ახორციელებს უამრავ სასწავლო პროგრამას, მივულოცავ აკადემიას, ვუსურვებ უამრავ კმაყოფილ, წარმატებულ და დასაქმებულ სტუდენტს. დღეს ბიდისი აკადემიას შეუსრულდა 7 წელი ფილიალს, გორის ფილიალს მოღვაწეობის და მასზე აღნიშნეთ პედაგოგებთან ერთად, იმ ადამიანებთან ერთად, ვინც ჩვენ განვითარებაში წვლილი შეიტანა. ყველას ვუსურვებ წარმატებას, ჩვენ დამფუძნებელთან ერთად, ქალბატონ ნათიასთან ერთად და მოვუწოდებ ყველას, ვურჩევ, ასე ვთქვათ, რომ განვითარდნენ ბიდისი აკადემიასთან ერთად, რადგან ეს არის ადგილი, სადაც ნამდვილად შეიძლება ადამიანმა იპოვოს თავისთავი და მიაღწიოს წარმატებას. ცნობისთვის, ბიდისი აკადემიას აქვს 1 სათავო სასწავლო ოფისი თბილისში და 4 ფილიალი ქუთაისში, გორში, თელავსა და ბათუმში. აკადემიის მიზანია თითოეული მსმენელის ინტელექტუალურ, კულტურულ შრომით და სულიერ მოთხოვნებზე მაქსიმალურად მორგებული თანამედროვე საერთაშორისო სტანდარტის შესაბამისი განათლების მიცემა.